ვინყიდულობს ისლამური სახელმწიფოსგან ნავთობს. ტერორისტები შავი ოქროთი ძირითადად ბაშარ ალ-ასადის მთავრობასთან ვაჭრობენ, თუმცა ნავთობის ტრანსპორტირება ქურთების კონტროლირებულ ტერიტორიასა და ასევე თურქეთში ცხდება. ამ ინფორმაციას ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსთა მინისტრის მოადგილე ტერორიზმისა და ფინანსური დაზვერვის საკითხებში ადამ შუბინი ავრცელებს. რაოდენობის შემოსავალს იღებს ისლამური სახელმწიფო ნავთობის უკანონო ვაჭრობა და რას აკეთებს საერთაშორისო საზოგადოება ტერორისტებისთვის ფინანსური შემოსავლის გადასაკეტად. კეთი ჩოხელი არკვევდა დეტალებს. ისლამური სახელმწიფოსგან ნავთობის უმეტეს ნაწილს ბაშარ ასადის მთავრობა ყიდულობს. ეს განცხადება ამერიკის შეერთებული შტატების ხაზინის წარმომადგენელმა ადამ შუბინმა გააკეთა. შესაძლებელია თქვენთვის გასაოცარი აღმოჩნდეს, მაგრამ სწორედ ასადის რეჟიმი არის ისლამური სახელმწიფოს ნავთობის მთავარი მყიდველი. ფაქტია, რომ ორი მხარე ერთმანეთთან ღია შეიარაღებულ დაპირისპირებაში იმყოფება, ვინაიდან ორივეს აქვს ის, რაც მათთვის სასურველია. ერთ მხარეს არის ნავთობი, ხოლო მეორეს აქვს ფული. ადამ შუბინი ასევე ამბობს, რომ ისლამური სახელმწიფოს ნავთობის ტრანსპორტირება ქურთების მიერ კონტროლირებად ტერიტორიასა და თურქეთში ცხდება. ჯიჰადისტებისგან შავი ოქროს შეძენაში პირადად თურქეთის პრეზიდენტს და მის ოჯახს ადანაშაულებს რუსეთი. რეჯიპ ტაიპ ერდოღანი კი მოსკოვს მტკიცებულებების წარდგენას თხოვს და ტერორისტებთან ვაჭრობაში თავად რუსეთის ხელისუფლებას დებს ბრალს. არავის აქვს უფლება დაადანაშაულოს თურქეთი დაეშისგან ნავთობის შეძენაში. თურქეთს არ დაუკარგავს ღირებულებები, რომ ტერორისტული ორგანიზაციისგან ნავთობი იყიდო. თურქეთი სირიასა და ერაყში მოპარული ნავთობის მთავარი მყიდველია. ჩვენ მიერ მოპოვებული ინფორმაციით, ქვეყნის უმაღლესი ხელმძღვანელობა, პრეზიდენტი ერდოღანი და მისი ოჯახი ჩართულია კრიმინალურ ბიზნესში. ტერორისტული დაჯგუფებისგან ნავთობის შეძენას ყველა კატეგორიულად უარყოფს. თუმცა ფაქტია, ნავთობით ვაჭრობა ისლამური სახელმწიფოს ერთ-ერთი მთავარი შემოსავალია. ყოველთვიურად ისლამისტები 40 მილიონი დოლარის ღირებულების ნავთობს ყიდიან. ისლამური სახელმწიფოს შემოსავლის ორი მთავარი წყაროა ნავთობით ვაჭრობა და მის მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე მცხოვრები მოსახლეობის გადასახადები. საერთაშორისო კოალიცია და რუსეთიც აცხადებენ, რომ ბოლო პერიოდში ავიაიერიშები მიმართულია ისლამისტების სანავთობო ინფრასტრუქტურის წინააღმდეგ. ინტენსიური დაბომბვის მიუხედავად რუსეთის თავდაცვის მინისტრი აცხადებს, რომ სირიაში ისლამური სახელმწიფოს გავლენის ზონა გაიზარდა. რუსეთი მეორე ფრონტის გახსნასაც არ გამორიცხავს. ისლამური სახელმწიფოს გავლენის ზონა ფართოვდება. მებრძოლებმა დაიკავეს სირიის ტერიტორიის 70%-ამდე. ტერორისტების რაოდენობა 60,000-ს აღწევს. არსებობს მათი მოქმედების ცენტრალურ აზიასა და კავკასიაში გადატანის საფრთხე. პენტაგონის ცნობით, ისლამური სახელმწიფოს მთავარი ფინანსისტი აბუ სალეჰი ერაყში საერთაშორისო კოალიციის ავიაციის ბოლო იერიშებს ემსხვერპლა. ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, სალეჰის ლიკვიდაცია მნიშვნელოვნად დააზარალებს დაჯგუფების ფინანსურ საქმიანობას.